დაახლოებით შემოდი, დამიან. სახანძრო უკვე გზაშია. რაღაც გამოიძახეთ, ხომ ხედავთ უკვე მეექვსეჯერ ადის ჩვენით მანიპულირებს. პრობლემის მოგვარების ერთი გზაა. სეანსები უნდა შევწყვიტოთ. არა. მალე დაგაბრუნებთ. მართლა? როდის? როგორც კი ნამდვილ სიყვარულს იპოვით. მოვიშორეთ. ძალიან მიხარია, რომ ალისი ბიჭთან ერთად იქნება. ნო, მეც. არა. ხო, მაგრამ 30 წლის თავი გვაქვს. ვინც კი აქამდე მომიყვანია, ყველას ტვინს უჭამდი. არა, მართლა გვპირდები აღარ ვიზამ. ვერაფერი, მე მივხედავ. ახშენი! ექიმო ბერანჟე? შენ აქ რას აკეთებ? ერთხელ სასწრაფოდ გადმომიგზავნო დამიან ლეროის სამედიცინო ბარათი. ფრინველების შიში აღარც მახსოვდა. სასწაულია. გაგიჯდი? თქვენი დახმარება მჭირდება. შეგიძლიათ ჩემი შვილის არსებობა დაავიწყოთ. ო, რა თქმა უნდა. აბა, გამოვა. 600 ევროთ სახელსაც დავავიწყებ. ალო, სტეფან, გვინდა რომ დაგპატიჟოთ. ექიმო ბერანჟე, გამიხარდა რომ დამირეკეთ. არა და სასწაული წველი იყავით. მამა, და სტეფანი ვინ ხარ? ვინ არის და ჩემი ყოფილი შეყვარებული? ამას ეძებდით, ხო? კი, ეგ არის. სიჩქარის ხომ არ გეშინია? დედამიწაზე ყველაფრის კი არ მეშინია. გოდა წავედით. სიქის შემდეგ მიყვარს ჩილი. შენ არა? მუცელი ხომ არ გაწუხებს? დღეში გული რამდენჯერ გერევა? გამოწმებენ და მაგიტომ. ამ აბების დახმარებით ჩვილივით დაიძინებ. საერთოდ ხომ არ წავიდე? ყველანი წელში შემოდით. გული მიგრძნობს დროს კარგად გავატარებთ. კი. მეც.